ვიდრე უნივერსიტეტში ჩააბარდი, ფიქრობდი, რომ სტუდენტები წარმოადგენდნენ საზოგადოების ერთ-ერთ პრივილეგირებულ ჯგუფს. ეს იყო ის ძალა, რომლის შესაძლებლობებიც ხელისუფლებას უნდა დაეფასებინა და გამოეყენებინა. თუმცა უკვე სტუდენტებმა გავაცნობიერა, რომ სიტუაცია სრულიად სხვაგვარია. ახალციხე საუნივერსიტეტო ქალაქი 1000-ზე მეტი სტუდენტიც. სხვა საუნივერსიტეტო ქალაქებისგან განსხვავებით, სტუდენტები არანაირი შეღავათებით არ სარგებლობენ. არ არის შეღავათები არც კინოთეატრებში, არც რომელიმე დაწესებულებში და არც საქალაქო ტრანსპორტში. შესაბამისად, მოქალაქეები საუბრობენ მათ პასიურობაზე, თუმცა სტუდენტები კი სრულად საპირისპირო პასუხს ეძლევიან. მათ არ გააცნიათ შესაბამისი მოტივაცია. ამისათვის მიმართავ მერიას, რომ მათ ბიუჯეტის დაგეგმარების დროს გამოყონ თანხა იმისათვის, რომ გაითვალისწინონ რაიმე შეღავათები სტუდენტებისათვის. სტუდენტებისთვის მოტივაციის გაზრდა და მათი გააქტიურება ძალიან მარტივია. იმისათვის, რომ სტუდენტები ჩაერთონ ადგილობრივი მმართველობის საქმიანობაში, კარგი იქნება, თუ ადგილობრივი მერია გამოყოფს ცირეგრატიან პროექტებს. იმისათვის, რომ სტუდენტებმა განახორციელონ თავისი ინიციატივები. ეს ყველაფერი კი საბოლოო ჯამში ხელშეუწყოს მათ გააქტიურებას და მოტივაციის ამაღლებას.